Premier ministre Irakli Gharibashvili საფრანგეთის ეროვნულ დღესასწაულთან დაკავშირებით საფრანგეთის საელჩოს მიერ გამართულ საზეიმო მიღებაზე სიტყვით გამოვიდა მთავრობის მეთაურმა. საფრანგეთის საელჩოს წარმომადგენლებს და მოწვეულ სტუმრებს დღესასწაული მიულოცა და აღნიშნა, რომ საქართველოსა და საფრანგეთს განსაკუთრებით მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობები აკავშირებს. Irakli Gharibashvilis თქმით, საქართველო ამაყობს, რომ ყავს დიდი ხნის საიმედო პარტნიორი, როგორიც არის საფრანგეთი. Didi Maldoba, bonjour à tous, monsieur l'ambassadeur, France, vive la Géorgie. Ჩემთვის დიდი პატივია მოგმართოთ ყველა სამ განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან დღესასწაულზე 14 ივლისს, რომელიც აღნიშნავს თავისუფლებას, თანასწორობასა და საფრანგეთის ერთიანობას. მისასალმებელია საქართველოსა და საფრანგეთს შორის განსაკუთრებულად მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობები და ის პარტნიორობა, რომელიც ეფუძნება ურთიერთნდობას, პატივისცემას და საერთო ევროპულ ღირებულებებს. საქართველო ძალიან ამაყობს, რომ ყავს დიდი ხნის საიმედო პარტნიორი, როგორიც საფრანგეთის რესპუბლიკა. ჩვენ ვიზიარებს საერთო მიზნებს, რაც დაგვეხმარება იმაში, რომ ავაშენოთ უფრო მშვიდობიანი, სუვერენული და პროგრესული ევროპა და დავიცვათ წესებსა და ღირებულებებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი. ამ განსაკუთრებულ დღეს ხაზგასმით აღნიშნავ, რომ 2022 წლის 21 აგვისტოს აღინიშნება ჩვენ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლის იუბილე. სიამაყით მსურს აღნიშნო, რომ გასული 30 წლის განმავლობაში საქართველო და საფრანგეთი ძალიან მჭიდროდ და მონდომებით თანამშრომლობდნენ, რამაც მრავალი ხელშესახები და ორმხრივად მომგებიანი შედეგი მოგვიტანა სხვადასხვა სფეროებში. 2019 წლიდან ჩვენს მრავალ განზომილებიან და ნაყოფიერ თანამშრომლობას ამყარებს დიმიტრი ამილახვრის სტრატეგიული დიალოგი, რაც დღესდღეობით ფრანგულ-ქართულ ურთიერთობებში საკვანძო ძალიან მნიშვნელოვან მომენტს წარმოადგენს. მნიშვნელოვანი აღინიშნოს ბოლო წლებში საფრანგეთსა და საქართველოს შორის სავაჭრო კავშირების გააქტიურება, საქართველოს როგორც აღმოსავლეთ ევროპისა და შავიზღვისპირეთის ქვეყანას ევროპისთვის მართლაც შესანიშნავი პოტენციალი აქვს, რის ფონზეც საქართველოსა და საფრანგეთს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის არსებობა უდავოდ მნიშვნელოვანი პროცესია. ნება მიბოძეთ ვისარგებლო შემთხვევით და აღნიშნო, რომ საფრანგეთის როგორც წლების განმავლობაში საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი საერთაშორისო დონერის დახმარება, მათ შორის საფრანგეთის განვითარების სააგენტოს ჩართულობით, ფასდაუდებელია. მინდა ხაზგასმით აღნიშნო ორ ქვეყანას შორის განათლებისა და კვლევის სფეროებში არსებული წარმატებული თანამშრომლობა, აკადემიური გაცვლითი პროგრამების მზარდი დინამიკა, მათ შორის საქართველოსა და საფრანგეთის მთავრობების ერთობლივი სასტიპენდიო პროგრამები. კიდევ ერთხელ გილოცავთ და ნება მიბოძეთ დავადასტუროს საქართველოს მთავრობის მტკიცე სურვილი და მონდომება, გააგრძელოს მჭიდრო თანამშრომლობა საფრანგეთთან ორმხრივ და მრავალმხრივ ფორმატებში ჩვენი ურთიერთობების გაძლიერებისა და გაღრმავების მიზნით. გაუმარჯოს საფრანგეთს, გაუმარჯოს საქართველოს.